მოგესალმებით ბავშვებო, მე გახლავართ ნიკა გურგენიძე, თქვენი ისტორიის პედაგოგი, მე 11 კლასში ვაგრძელებთ ისტორიის საკითხების შესწავლას და ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა თუ როგორ შეცვალა დიდმა გეოგრაფიულმა აღმოჩენებმა მსოფლიო. Და აი აქ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ის რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების თამდევი არის. Პირველი კომპონენტი ეს იყო გეოგრაფიული და პოლიტიკური მომენტი. Ჩვენ წინა გაკვეთილებზე ნახეთ რომ ისეთმა დიდმა და მნიშვნელოვანმა გარდამტეხმა მოვლენამ, როგორიც იყო კონსტანტინოპოლის დაცემა, აბსოლუტურად სუსხონაირად წაიყვანა ისტორია ევროპისაც და აზიისაც. Ამავე დროს ამან ძალიან დიდი გავლენა იქონია საქართველოზეც და ჩვენ ამას ოდნავ მოგვიანებით კიდევ ცალკე უფრო დეტალურად შევეხებით. Აი ამ დროიდან მოყოლებული აბსოლუტურად შეიცვალა ის სავაჭრო გზები, რომელიც მანამდე იყო დადგენილი, გაყვალული და აბსოლუტურად გამოუსადეგარი გახადა, ვინაიდან თქვენ რუკაზეც ხედავთ, რომ იმ დროისათვის კონსტანტინოპოლის აღებამ და იქ თურქეთის სახელმწიფოს წარმოქმნამ პრაქტიკულად ჩაკეტა ხმელთაშუა ზღვიდან შავ ზღვაში გასავლელი გზა. Არ იყო ძალა, რომელიც თურქებს შეეწინააღმდეგებოდა და ამ გზას გახსნიდნენ. Ამიტომ ევროპა იძულებული გახდა ახალი გზების ძიება დაიწყო. Ამ ახალი გზების ძიებაში მათ პირველად დაიწყეს აფრიკის შემოვლით სიარული. Თუმცა ამაზე ცოტა და ოდნავ მოგვიანებით. Მეორე თეორია ეს იყო, მეორე მიზეზი ასე ვთქვათ, უბრალოდ ეს იყო ეკონომიური. ეკონომიური ფაქტორი არ შეიძლება პოლიტიკურ ფაქტორთან ერთად ამ ფაქტორის უგულებელყოფა და იგნორირება. მთელი შუა საუკუნეების განმავლობაში ევროპა ამ სანელებლებსა და სხვა იმ ძვირფას ფუფუნების საგნებს, რასაც აზიიდან იღებდა, ოქროთი ყიდულობდა და იმ დროისათვის ოქროს მარაგი უკვე პრაქტიკულად ევროპაში არ იყო. ამიტომ ახალი ოქროს საბადოების ან ოქროს ახალი მარაგის შევსება ევროპისათვის ერთ-ერთი სასიცოცხლო და აუცილებელი საკითხი იყო და ესეც გარკვეულწილად დამატებითი მოტივატორი იყო ახალი აღმოჩენებისათვის. Მესამე, ეს იყო უკვე სამეცნიერო ტექნიკური ფაქტორი. სამეცნიერო ტექნიკური ფაქტორი ერთ-ერთი შეიძლება ითქვას მნიშვნელოვანი მომენტი იყო ასევე, რამაც განაპირობა უკვე ასეთი მასშტაბური აღმოჩენების შესაძლებლობა. Თუმცა ზოგიერთი უფრო მეტად გაცნობიერებული ისტორიაში ადამიანი მეტყვის, რომ მასშტაბებელო სამეცნიერო ფაქტორის გარეშე, რომელშიც აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ უდიდესი გემები იმ დროისათვის, ახალი გემები, კარაველები გულისხმება, ამ გემების გარეშეც ხომ იყო შესაძლებელი, რომ ამერიკამდე მიაღწია და ამაში ვიკინგების მაგალითს დაასახელებს. დიახ, იყო შესაძლებელი. Თუმცა აი სწორედ იმ ფაქტორებმა, რომ ეკონომიური საუცილებლობა არ იყო და კიდევ მრავალმა სხვა, ეს გზა მივიწყებას მისცა და თვითონ ვიკინგების მახსოვრობაშივე ჩაიკარგა. ამდენად ეს არგუმენტი ამ მომენტისათვის არ გამოდგება და უსარგებლოა. პირიქით, ჩვენ სწორედ აი ამ სამეცნიერო ტექნიკური ფაქტორის გათვალისწინებით უნდა ვილაპარაკოთ შემდეგ მომენტზე, ფსიქოლოგიურ ფაქტორზე, როდესაც სამეცნიერო ტექნიკური ფაქტორის განვითარებამ უფრო მეტად დააწნარა და უფრო მეტად თავის თავში წმენა გაუჩინა ადამიანებს, რომ ისინი მზად იყვნენ და შეძლებდნენ შორეულ ნაოსნობაში და შორეულ მოგზაურობებში წასვლას. ამ სამეცნიერო ფაქტორებიდან ასევე უნდა ვთქვათ ისიც, რომ გარკვეულწილად ეს არ იყო მხოლოდ ახალი ტიპის გემები, ეს იყო ცოდნაც და ახალი ის იარაღები და საშუალებები, რომლითაც ამ ადამიანებს ასეთი შორეული ნაოსნობის განხორციელება შეეძლოთ. როგორც გითხარით, თურქეთმა, ანუ ოსმალეთის იმპერიამ ჩაკეტა ხმელთაშუა შავ ზღვაში შესასვლელი ნაწილი და ამ დროს პრაქტიკულად შეუძლებელი იყო იქ შესვლა. ევროპამ ნელ-ნელა დაიწყო ალტერნატიული გზის ძიება, მაგრამ როდიდან? აი აქ არის უკვე ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ისტორიაში შემოსული, როგორც არის გარკვეულწილად ისტორიული მიზანმიმართულობა და მიზეშედეგობრივი კავშირი. რას გულისხმობ ახლა ამაში? და აქ ოდნავ უნდა დაუბრუნდეთ ამ წინა სემესტრის მასალას, რომელიც თქვენ გაიარეთ. გაიხსენეთ თუ შეიძლება
ძალა, ის დიდი ძალა, რომელიც გარკვეულწილად ევროპაშიც შევიდა მერვე საუკუნეში არაბების სახით. Ამ დროიდან მათ ძალიან მყარად მოიკიდეს ხო ფეხი, როგორც გახსოვთ ევროპაში და ესპანეთი მთლიანად დაკავებული იყო. Ამ დროიდან ესპანეთში დაწყებული იყო რეკონკისტა და არაბების ბატონობას წინააღმდეგ ბრძოლა. Აი ამ ბრძოლიდან პირველი თავი გაითავისუფლა პორტუგალია. Da, როგორც კი შეძლო ამის გაკეთება, მან მაშინვე დაიწყო მახალი გზების ძიება. Ამ საქმეს გარკვეულწილად სათავეში ედგა პორტუგალიის უფლისწული ენრიკე ზღვაოსანი. Სხვა თუ ძალიან საინტერესო მომენტი არის ის, რომ ენრიკე ზღვაოსანი იყო ადამიანი, რომელიცაც თვითონ არც ერთ ექსპედიციაში მონაწილეობა არ მიუღია. Მაგრამ რაც დაგეგმა Absolutorat, ყველა ექსპედიცია მის მიერ დაგეგმილი და განხორციელებული, ზუსტად ისე წარიმართა, როგორც მას წარმოედგინა. Პირველი დიდი შედეგები, როგორც გითხარით, აი ამ ყველა ძიებებში პორტუგალიელებმა დადეს და ეს იყო აფრიკის უკიდურეს სამხრეთ კონცხამდე, ანუ კეთილი იმედის კონცხამდე მისვლა და აი რატომ კეთილი იმედის? Სწორედ ამ კონცხთან მიღწევით მათ ნახეს სად მთავრდებოდა აფრიკის კონტინენტი და ამის შემდეგ უკვე ახალი შესაძლებლობების გაჩენამ მათ ზუსტად კეთილი იმედები გაუჩინათ. Ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, რომელმაც წინ წასწია ამ გზის ძიება. Თუმცა აქ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, სწორედ აი ამ აუცილებელ მიზეშედეგობრივ კავშირზე ევროპაში ძალიან მალე მოხდება მოვლენა, რომელმაც საფუძველი დაუდო დიდ აღმოჩენას. Ეს იყო სწორედ აი ამ რეკონკისტას დასრულება. 1492 წელს ესპანელებმა არაბთა ბატონობისაგან გაანთავისუფლეს გრანადის საამირო და შეიქმნა ერთიანი ესპანური სამეფო. Აი სწორედ ამის შემდეგ იწყება ის მოვლენები, რასაც ჩვენ ახლა უნდა ველაპარაკოთ. Თუ თქვენ დააკვირდებით ესპანეთსა და პორტუგალიას, რუკაზე ნახავთ, რომ ისინი გვერდიგვერდ მდებარე სახელმწიფოები არიან. Აი სწორედ მეზობლის ასეთ უპირატესობის აღმოსაფრთხოლად ესპანეთმა სასწრაფოდ დაიწყო ზონების მიღება და აი ამის გამო დააფინანსეს ესპანელმა მეფეებმა იმდროინდელი ერთ-ერთი გამოჩენილი ადამიანის ქრისტეფორე კოლუმბის მიერ შეთავაზებული იდეა. თავისთავად ქრისტეფორე კოლუმბი მოგეხსენებათ არ იყო ესპანელი, იტალიელია და თუ თქვენ მის ისტორიას კიდევ უფრო ღრმა ჩაურმავდებით, ძალიან საინტერესო დეტალებს აღმოაჩენთ ამ ადამიანის ცხოვრებიდან. აი ამ კოლუმბმა ივარაუდა იმდროისათვის პირველად, რომ შესაძლებელი იყო, რომ დასავლეთიდან წასულიყო და ისე მისულიყვნენ ინდოეთამდე და არა ქვემოთ აფრიკის შემოვლით გზით მისულიყვნენ ინდოეთამდე. Აი სწორედ ამ წინადადებას დაუჭირა მხარი ესპანეთის მეფემა დედოფალმა და დააფინანსეს, როგორც გითხარით, კოლუმბის ექსპედიცია 1492 წელს. როგორც კი ესპანეთი შეიქმნა ერთიანი და ძლიერი სამეფო და როგორც კი განთავისუფლდა, ანუ მოიცალა და შეძლო რომ აღარ ყოფილიყო ჩაბმული არაბებთან ბრძოლაში, დაიწყო ზრუნვა დიდ გეოგრაფიული აღმოჩენებისათვის. Ეს მომენტი ისტორიაში საფუძველს უდევს ერთ ძალიან დიდ აღმოჩენას, როგორც გითხარით, რომელიც არის ამერიკის აღმოჩენა. კოლუმბი, რომელმაც ესპანეთის სამი გემი დატოვა ხანგრძლივი ცურვის შემდეგ, მიადგა ქვეყანას, რომელსაც ის ინდოეთად მოიხსენიებდა. კოლუმბს ამის გამო საზღვაო გზების ოკეანების ადმირალი უწოდეს. მაგრამ ეს კაცი ისე გარდაიცვალა, რომ მთელ თავის ცხოვრება ეგონა, რომ ინდოეთში იყო და ვერ მიხვდა თავის აღმოჩენის მნიშვნელობას. მხოლოდ მოგვიანო პერიოდში იქნა შესაძლებელი, რომ მისი აღმოჩენა საკმაოდ ჯეროვნად შეეფასებინათ და ეწოდებინათ ამ კონტინენტისათვის და დაემტკიცებინათ, რომ კოლუმბმა სხვა კონტინენტი აღმოაჩინა. სწორედ ამის გამო მისი ამ თეორიის დამამტკიცებლის სახელიდან გამომდინარე ეწოდა ამერიკა ვესპუჩის სახელიდან გამომდინარე ეწოდა ამ კონტინენტს ამერიკის კონტინენტი. 1492 წელს კოლუმბის მიერ აღმოჩენილ ამერიკის კონტინენტზე ძალიან სწრაფად მოიკიდეს ფეხი ასევე პორტუგალიელებმაც. სიტუაცია იმდენად გამწვავდა, რომ 1494 წელს საქმეში რომის პაპიც კი ჩაერია და მათ
ordesilas khelshekulebit gauqo gavlenis sferoebi da tashoris soret amis gamor natsili samkhet amerikis mosakhleobisa portugalulat laparakos da garkoul natsili espanulat imitoro am gavlenis sferoebis mikhedvit am sakhmtsifoebma daitsqas territoriebis dakaveba da ik tavisi religiis culturis tashoulebis traditsiebis gavtseleba amove dros uzarmazarit tsulebebi ganitsada Europa mi minaidan, ikidan, shemodioda didi raodenobit, okro sva-da-sva akhali sakvebi gachda, sul elementavot Europashi. Dges zalian khshiat bavshebs ro kitol khome, tkveni saqvali sakvebi ra aris, tkveni saqvali saqme. Isin qotsqvia, kartofili mas kartofili, magra micit ro teli shua saqunebi kartofili aritsodnen da kholt Kristofor Kolumbis ame mier Americii s-au mutat în chemde gata, es producti, chemotanili, da, ase gaiet no Europa am produs. Ase vii cu zalean beuri, scoa zalean utsnauri de exoticuri, chili tu sa te meli Androidsa, romelit stres ceolebri optimaulena. Am audrulat Portugaliam, clau gagzela, აღმოჩენები და ძიება და კიდევ და კიდევ უფრო შორს წავიდა. 1502 წელს პორტუგალიელები გასცდნენ კეთილი იმედის კონცხს და ძალიან მალე ისინი მიუახლოვდნენ ინდოეთს და იქ ქალაქ გუაში თავიანთი მთავარი ფორპოსტი დააარსეს. Ამ ყველაფერს მოჰყვა ძალიან დიდი რაოდენობის ოქროს შემოდინება პორტუგალიაში და პორტუგალიის და ერთ-ერთი ექსპედიცია იმდენად წარმატებული აღმოჩნდა, რომ მიუხედავად მრავალი მსხვერპლისა, მრავალი დანაკარგისა, მხოლოდ ერთი გემი ვიქტორია დაბრუნდა, რომელმაც 30 კილომდე ოქრო ჩამოიტანა. მეფემ ამის გამო თავს ბედნიერი უწოდა, ვინაიდან მთელი ხარჯები ამოიღო. წარმოგიდგენიათ, იმდენად ძვირად იყიდებოდა აღმოსავლეთიდან შემოტანილი საქონელი ევროპაში, რომ პრაქტიკულად სრულად აანაზღაურა ის დანაკარგიცა და ის ხარჯიც, რაც პორტუგალიის სამეფომ ამ ყველაფრისათვის გასწია. Აი ეს იყო ის მატერიალური ეკონომიური სტიმული, რაც ევროპას უბიძგებდა, რომ ეძება გამალებით ის გზები, რაც აი ამ სიკეთეს შემოიტანდა ისევ ევროპაში. Ამავდროულად ეს იყო ის რაც სათავეს უდებს კიდევ სხვა ზოგ დადები და ზოგ არასასიამოვნო მოვლენას. Თუმცა აი ამ ყველაფერში პორტუგალიელებს რაც ესპანელები ჩამორჩებოდნენ, ისინი ძალიან შეშფოთებულები იყვნენ ამ დაწინაურებით პორტუგალიისა და საჭირო იყო საპასუხო ქმედება, საპასუხო ნაბიჯი. Აი სწორედ ესეთი საპასუხო ნაბიჯად უნდა აღვიქვათ ესპანელების მიერ 1519-21 წლებში მაგელანის მოგზაურობის აღჭურვა და გაგზავნა. Ეს იყო ადამიანი, რომელმაც კიდევ ერთხელ წამოაყენა ის თეორია, რომ სავსებით შესაძლებელი იყო, რომ დასავლეთიდან წასულები ძალიან თავისუფლად მისულიყვნენ ინდოეთამდე, ისე რომ არ შემოევლოთ აფრიკისათვის. Ეს ხანგრძლივი ექსპედიცია, როგორც გითხარით, 1519 წელს დაიწყო და ისინი ესპანეთიდან გამოსულები ამერიკის უკიდურეს ნაწილს მიადგნენ, იქ გაიარეს ეგრეთ წოდებული მაგელანის რუტე, გადავიდნენ ინდოეთიდან წყნარ ოკეანეში, რომელიც იმდენად წყნარი იყო, რომ სწორედ მაშინ დაარქვეს ეს წყნარი ოკეანეო, მოტრიალდნენ და ასე მოვიდნენ ესპანეთამდე. Აი ეს იყო პირველი ექსპედიცია, სრულყოფილი ექსპედიცია, რომელმაც მსოფლიო შემოიარა. ამითი დამტკიცდა კიდევ ერთხელ ის ვერსია, რაც მანამდეც იყო გაჟღერებული დედამიწის სიმრგვალის შესახებ და ამ ექსპედიციის მნიშვნელობა სწორედ ეს არის. Მან უდიდესი ცვლილებები შემოიტანა გეოგრაფიულ აზროვნებაში. Ამას მოყვა დიდი ცვლილებები კვლავ კარტოგრაფიაში, გეოდეზიაში, გაჩნდნენ ახალი ადამიანები, რომლებიც აღმოაჩინეს და მეცნიერებები, რომლებიც მათი შესწავლა დაიწყეს. ცვლილებები უზარმაზარი იყო. ევროპას უდიდესი ინფორმაცია დაატყდა. Ეს იყო ხანა ახალი აღმოჩენებისა და ახალი არამარტო გეოგრაფიული აღმოჩენებისა, ახალი აღმოჩენებისა კულტურის მხრივ, კულტუროლოგიურად, მეცნიერულად, ელემენტალურად საკვების მხრივაც, ყოფა ცხოვრების პირობებიც სხვანაირი გახდა. Და ამას დროულად ამან დაუდო ძალიან ცუდ მოვლენებს სათავე ტყვეებით ვაჭრობას. Ამაზე ალბათ
იდე უფრო დაწვრილებით შემდგომ ეპოქებში ვისაუბრებთ. Ai ეს არის მოკლედ ის დიდი ძვრები, რომლებმაც პრაქტიკულად ევროპა სულ სხვანაირი გახადეს და ეს ევროპა უკვე აღარ იყო ის ძველი ჩამორჩენილი ევროპა. Უკვე სულ სხვანაირად აზროვნებდა, სულ სხვა შეხედულებები ჰქონდა, სულ სხვა მისწრაფებები ჰქონდა. Ამავდროულად ეს იყო ის, რამაც საქართველო კიდევ უფრო დააცილა ევროპას, ვინაიდან აბსოლუტურად ჩაიკეტა გზა და საქართველო, ანუ სავაჭრო გზები მოწყდა ამ ყველა სავაჭრო გზა საქართველო და ის აბსოლუტურად იქნა დაცილებული ევროპის კულტურულ მიღწევებსა და წარმატებებს. Ეს მინდოდა მოკლედ სულ რაც შეეხებოდა დიდ გეოგრაფიულ აღმოჩენებს და იმ ფაქტორებს, რაც შემდგომ მოხდა აღმოჩენებს. Მოკლედ თუ შეიძლება მინდა დღევანდელ საშინაო დავალებასაც შევეხო და გითხრათ ესეთი რაღაცა. Მინდა იცოდეთ რომ თითოეულ გეოგრაფიულ აღმოჩენის შემთხვევაში არა, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ძალიან კარგი დღიურები არის შემორჩენილი. Თუ თქვენ მათ გაეცნობით, არ იქნება აურიკო. Გარდა ამისა, მოგზაურები მინდა იცოდეთ, რომ მეოცე საუკუნეშიც იყვნენ და მათაც აქვთ დღიურები. Გთხოვთ, თუ შეიძლება, არჩიოთ თქვენთვის რომელიმე ნაცნობი, ან თუ გადახედავთ კიდევ სხვა დანარჩენ მოგზაურებს ისტორია შეისწავლეთ და თქვენთვის მოსაწონი მოგზაურის დღიური და აი ამ დღიურებზე დაყნობით შექმნათ ერთი მცირედი ესე. ექსპედიციის ერთი დღე. თქვენ თვალით დანახული ექსპედიციის ერთი დღე. Გარდა ამისა, საინტერესო იქნება თუ თქვენ კიდევ უფრო დაწვრილებით გაეცნობით დიდი გეოგრაფიულ აღმოჩენებს და დაწერთ და დააჯგუფებთ ინფორმაციას დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დადებით და უარყოფითი ხარეების შესახებ. Მადლობა, სულ ეს იყო რაც მინდოდა ამ თემასთან დაკავშირებით. Კარგად ბრძანდებოდეთ, შეხვდებით მომავალში.